სასაზღვარებელს თავაზობს დეტალებზე თუ როგორ შეიძლება მოიპოვოთ დასვენების ეს შანსი, რუსკა გიორგაძის ჩართვაში გავიგებთ. მოგესალმებით, გართობის დასვენებისა და შოპინგის ქალაქიდან East Point-ი ნამდვილად ამართლებს დასვენების ქალაქის სახელს. ჩემს უკან ხედავთ თუ როგორ ერთობიან და ისვენებენ აქ მოსული ადამიანები. ასევე East Point-ი იწყებს ახალ აქციას და ახალ გამოწვევას თავაზობს მის მომხმარებელს. 200 ლარის ვაჭრობის შემთხვევაში ყველა მათგანს გადაეცემა აი ესეთი ლამაზი ჩანთა, რომელიც დიზაინერმა ანუკიმ სპეციალურად East Point-ისთვის შექმნა. ყველა ზაფხულს თავისი ისტორია აქვს, სწორედ ასე ქვია აქციას, რომელსაც East Point-ი იწყებს და უფრო დეტალურად თუ რას გულისხმობს და რა საჩუქრებს მოიცავს ეს აქცია, გვესაუბრება თეიკო ლომინაძე. მოგესალმებით, როგორც შენ აღნიშნე და ყველამ ვიცით, რომ ყველა ზაფხულს თავისი ისტორია აქვს. სწორედ ამ სლოგანით East Point იწყებს ახალ საზაფხულო კამპანიას. სპეციალურად ჩვენთვის, ანოუკიმ და East Point-ის კოლაბორაციის ფარგლებში შეიქმნა ეს ლამაზი ჩანთები, რომელსაც ნებისმიერი ჩვენი მომხმარებელი მიიღებს ფეხსაცმლის, ტანსაცმლის და აქსესუარების შოპინგის შემდეგ, შეუძლია ქვითრები გადაცვალოს ჩვენ საინფორმაციოში და საჩუქრად მიიღებს ამ ჩანთას. მაგრამ ეს სულ არ არის. ამ ჩანთის მიღების შემდეგ ჩვენ ვიწვევთ ყველა ადამიანს ამ გამოწვევაში. აუცილებელია Facebook-ზე დაპოსტონ public პოსტი ამ ჩანთით და დაწერონ საკუთარი საუკეთესო ზაფხულის ისტორია. ამის შემდეგ ეს ყველა ფოტო შეიკრიბება East Point-ის Facebook-ის გვერდზე და გაიმართება, ასე ვთქვათ, ლაიქების კონკურსი და გამარჯვებულს გადაეცემა მართლაც მაგარი პრიზი. ეს არის ორკაციანი საგზური მიკონოსზე. მიკონოსი, რომელიც არის საბერძნეთის ერთ-ერთი ყველაზე ფეშენებელური და მოდური კურორტი. არა მხოლოდ საბერძნეთის, ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ფეშენებელური ლუქს კურორტი, სადაც თქვენთან ერთად შეიძლება თქვენს გვერდზე ძალიან ბევრი ეგრეთ წოდებული სელებრიტი ისვენებდეს. ამიტომ ვფიქრობ, მართლაც ძალიან ისეთი კარგი, თან ჩანთები ძალიან მომწონს, მადლობა ამისთვის ანოუკის და პრიზიც გადასარევია. მიკონოსზე ხშირად ისვენებენ ხოლმე ჰოლივუდის ვარსკვლავები, ასე რომ შეიძლება თქვენს გვერდზე გასარუჯად ნიკოლ კიდმანიც კი იხილოთ. მნიშვნელოვანი ინფორმაცია აუცილებელია, რომ თქვენ იშოპინგოთ სამშაბათს ან ხუთშაბათს და მხოლოდ ამ დღეს გამოწერილ ქვითრებში გადაიცვლება თქვენი ქვითრები ამ ლამაზ ჩანთაში. და საინტერესოა ამ ლამაზი ჩანთის შექმნის ისტორიაც და დიზაინერ ანოუკის გავესაუბრეთ. ამ ჩანთის უკან დგას ძალიან საინტერესო ისტორია. ეს არის ანუკის ლოგო, მის ანუკის ლოგო, ჩემი მეორე ხაზის, რომელიც გავაკეთეთ East Point-ის ფერებში. East Point-ს აქვს ხუთი ფერი აღებული და ჩვენი კოლაბორაციის ასე ვთქვათ, მუშაობის პროცესში გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა ესეთი ჩანთები, რომელიც იქნებოდა მის ანუკის და East Point-ის რაღაც ერთობლივი ხაზი. და გამოვიდა ესეთი საინტერესო და ძალიან საყვარელი ჩანთა, რომელსაც დავაწერეთ, რომ ყველა ზაფხულს აქვს თავისი ისტორია. მაგალითად, ჩემი ისტორია არის სიყვარული და ყველა ადამიანს აქვს თავისი ზაფხულის ისტორია და ეს დგას ამ ჩანთის უკან. ძალიან საინტერესო გამოწვევას გვთავაზობს East Point-ი სამშაბათს და ხუთშაბათს. თუ შეიძენთ 200 ლარის პროდუქციას, მაშინ მიიღებთ ამ ძალიან ლამაზ ჩანთას ანოუკისგან და ასევე შანსს, რომ ჩაერთოთ ძალიან საინტერესო გამოწვევაში, გადაიღეთ ფოტო ამ ჩანთასთან ერთად, ატვირთეთ ის თქვენს Facebook გვერდზე, მივთითეთ, რომ პოსტი იყოს საჯაროდ და დაწერეთ თქვენთვის საყვარელი ზაფხულის ისტორია და შესაძლებელია სწორედ თქვენ გახდეთ ის იღბლიანი, რომელიც მიკონოსში გაატარებს ზაფხულის ცხელ დღეებს. 21 აგვისტოს ნინო ქათამაძე და ჯგუფი ინსაიტი კონცერტს მართავენ. დეტალები მარინა ბერიძის მუსიკალურ რუბრიკაში.